შემდეგ თემაზე გაჭეტებით მხოლოდ არ იყო გადაცებული ახალგაზრდა რამაზ სილაგავა მარიკა ბაკურაძე მას ესტუმრა მარტვილში ყანასთოხნი და ეხმარებოდა სამეურნეო საქმიანობაში ოჯახს და საოცარი ისტორია უნდა მოვისმინოთ მსოფლიო ჩემპიონის ასე რომ ყურადღებით უყურეთ ეკრანს რამაზ სილაგავა ახლა გინესის რეკორდის დასამყარებლად ემზადება, თუმცა მანამდე ჯობს მოვისმინოთ ის საოცარი და სრულიად დაუჯერებელი ისტორია, თუ როგორ გახდა 18 წლის სოფელ ბალდაში მცხოვრები ბიჭი ევროპის ჩემპიონი. 14 წლის ბიჭი მუშაობდა საკუთარ ეზოში, მეზობლების ყანაში. ეხმარებოდა დედას და მთელ დღეებს მეურნეობაში ატარებდა. იმდენ ნაშრომი გვაქვს მართლა, მე დედა ჩემს, რავი, ნათოხნიც, ნაბარიც და რავი, შეშა მოტანა იყო რაღაც და ჩეხვა იყო თუ რაღაცა. რავი, ერთმანეთს ვეხმარებოდით და ასე ვაკეთებდით რა. აი, მეშობი რა ვამბი. არალელურად კი ისიავლენდა სპორტულ ნიჭს, როგორც შეეძლო. სერქი ბავშვი იყო. აა, სახში ახან. აქ ვიდოდა ეს, ზევით. მე ჭარო არის იქან ის. იქ დახტებოდა, ზედა მე ვქიოდი, კაცო, არ დაეხშვი, 5 მეტრა არის მეთქი, მე ვცელი ბავშვი იყო ნამდვილად. იმოცულა არიცოდა და სადღაც კდი დახტებოდა. სულ მარტო მუშაობდა რა, სახლის საქმეები, აქ შეშა მოიპოვება მდინარიდან. მდინარესაც წამოიღებს, ეგ უნდა ამოეთრია სახლში. მე სოფლებს ბავშვებს ვაჭიდავდი და იმ ხელა ბავშვი დასცა ბეჭებზე, რომ მეთქი ეგ არის. თავარი ამბავი სანაძლეოდან იწყება, როცა მის გამორჩეულ უნარებზე მთელი სოფელი ალაპარაკდა. მერე აღმოვაჩინეთ, რომ ბიძა ჩემი არის ჩამოსული და დრო ვიხელთე და ამენიძლავე, რომ მოდი ხა ბიჭს მოგიყვანთ, თქო, ვინც ახალხელზე 20 ჯიმანიას გაიკეთებთ 20 წამში, თქო. არ დაიჯერეს. დავნიძლავდით, რომ თუ გააკეთებდა, მიხედავდა ბიძა ჩემი. მეგობარმა მოიგო და 13 წლის რამაზი ბიძამ გადაიბარა. მისი ახალი ცხოვრებაც ამ მომენტიდან იწყება. თბილისში გადმოსვლიდან დაიწყო დაუღალავი შრომა. ორწლიანი ვარჯიშის შემდეგ რამაზ სილაგავამ საქართველოს პირველობაზე ჯერ მესამე ადგილი აიღო. შემდეგ კი ჩემპიონი გახდა. 2017 წელს თებერვალში ის საქართველოს სახელით ევროპის ჩემპიონატზე გაემგზავრა. Georgian Silagaba before ნახევარფინალში თურქი მეტოქისგან მან დარტყმა მიიღო. კადრებს პირდაპირ ეთერში უყურებდა დედაც. ტრამვის მიუხედავად ფინალში მან აზერბაიჯანელი ალიევი დაამარცხა და ოქროს მედალი. Silagaba and a gold medal for Georgia. Ramaz Silagaba. Probably going to have to go ice down his face after this. In momentchi ise viqavi ro kide ar mjeroda ra. Martla ar mjeroda ro var Evropis chempion da mere gavanalize es qolaferi ro ramodenime tghis mere ra gavanalize ro var Evropis chempion. ყველაზე პატარა ბიჭი წონით, სიმაღლით, წლოვანებით, მაგრამ ისე იმარჯვა იმ შეჯიბრებებზე, რომ რა ვიცი, მეტი არ შეიძლება ალბათ. ეს ყველაფერი არის 4 წელიწადში, რაც შევაგროვე. ახლა უკვე იცის, რომ ის არის ბიჭი, რომელსაც ჯადოსნურად გაუმართლა. თუმცა, ისიც იცის, რომ ამ გამართლებას და ამდენ მედალს შენარჩუნება სჭირდება. სწორედ ამიტომ, მისი ყოველდღიურობა ისევ სავარჯიშო დარბაზია. 3 წელი გადადო თავის თავზე, იმუშავა ძალიან ბევრი, ძალიან დიდ დარიგებებს იღებდა. არა მარტო მე ჩემგან, რა თქმა უნდა, ის ნაკრების მწვრთნელებისგანაც. ყველას ეძლევა შანსი ცხოვრებაში, მაგრამ რამაზის რა ეს შანსი არ გაუშვია ხელიდან და ბოლომდე მიიყვანა. ეს ხორება, აი, ახლა რომელშიც ვარ, სპორტი მერჩენია რა, რა თქმა უნდა. ოჯახი მენატრება, მაგრამ ეს ჩემი გზაა რა.
წარმატებები უნდა უსურო და იქიდან ერთი ნათელი მაგალითი იმისა, რომ ბევრი ვარჯიში და ცოტა გაჯეტებით გართობა, აი ესეც შედეგს იძლევა. მაგრამ ზოგის გაჯეტის ერთობა, მაგრამ ისიც ახსოვს წარმატებას. არა, წარმატება მინდა უსურო ნამდვილად. იმსახურებს რეკლამის დრო. რეკლამის დროს მოდი დაგპატიჟებთ ნიკოლოზ და თამთა.